მოგესალმებით, მე გახლავართ ჯგუფ ლიტელის წევრი ქეთი კაპანანძე, ბაკურ ლოკავის გამომცემლობის კონკურსის წიგნების თავის მონაწილე. Და იმ შემთხვევაში, თუ ეს ადამიანები იყიდიან ბაკურ ლოკავის გამომცემლობის რომელიმე წიგნს, ჩვენ ვაჩუქებთ ესეთ ორიგინალურ მინი წიგნებს, რომელთაც დავაწერთ იმ წიგნის სახელწოდებას, რომელსაც იყიდიან. ზოგიერთ მათგანს უკვე აწერია, მაგალითად შემოგთავაზოთ გოგონას გოგონა დრაკონის სტატუსი და ასე შემდეგ. წარმატება ვუსურვოთ და ბევრი წიგნების შეძენა ვუსურვოთ ამ ადამიანებს. მადლობა. If it hadn't been for Cotton Eye Joe, I'd been married long time ago. Where did you come from? Where did you go? Where did you come from, Cotton Eye Joe? If it hadn't been for Cotton Eye Joe, I'd been married long time ago. Where did you come from? Where did you go? Where did you come from, Cotton Eye Joe? Where did you come from, Cotton Eye Joe?